მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. წრიული ტარო, ძალიან დიდი ხანი არ გამიშლია ეს ტარო თქვენთვის. Და გამახსენდა და რაღაცნაირად მომინდა დღეს რომ გაგიშალოთ აი ეს ტარო. Სხვათაშორის ძალიან საინტერესო ტაროა და სხვადასხვა პოზიციებში სხვადასხვა ინფორმაციას იძლევა. Ai magatat eset poziția și esari sori poziția, da rogort chans, esari hutis madli, da pirda pirve eseve igitheba, hutis madli. Tu ese gadavhit, ese igi, ai chem, chem hridan, igitgen. Nahet, tu ese igineba gadavhrili, ese imasnișta su hutis madli modist kvenken, giahlodebat. Anu mova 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 da gagist ordebat. Ese ari sori poziția. Moglet. Გამაგრძელოთ ახლა საუბარი, თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო და ვნახოთ რომელ სიტუაციაში, რამდენად ახლოს არის აი სიტუაცია, აი დაუშვათ დაოჯახება. დაოჯახება თქვენთან მიმართებაში რამდენად ახლოს არის, ან და კონკრეტული პიროვნების დაბრუნება, რამდენად ახლოს არის, ან წასულია წარსულში, ან ძალიან შორს არის, ამას ყველაფერს გვიჩვენებს აი ეს წრიული ტარო. აი ეს დავიწყოთ. Მოდი დავსვათ ისეთი შეკითხვა, შეკითხვები, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს, ხო? Აი მაგათად კონკრეტული პიროვნების დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ, როგორ ხედავს წრიული ტარო ამ სიტუაციას, კონკრეტული პიროვნების დაბრუნებას, რამდენად ახლოს არის, ან რამდენად შორს არის. Ნახოთ წყალქვეშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ და არიცით, ნახოთ. Ან კიდევ სამყაროდან გამოწევა, როგორ უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა მოიქცეთ, უნდა გახვიდეთ ამ სიტუაციაში და უნდა დაელოდოთ თუ არ უნდა დაელოდოთ და ასე შემდეგ, ნახოთ. კონკრეტული პიროვნების დაბრუნება თქვენ ცხოვრებაში, წრიული ტაროს პასუხი. Ორი არკანი, მხოლოდ ორი არკანი. Აი ხო ამოვატრიალებ ამ არკანებს ძალიან ისე სწორად. თქვენ ჩანხართ. Აჰა, ნახეთ რა ხდება ახლა აქ. Თქვენ ჩანხართ ძლიერი ქალი, მაგრამ ცოტა არ იყოს ამ სიტუაციამ დაგასუსტათ ემოციურად. Როგორც არის ისევე გაჩვენებთ ახლა. Აი, ცოტა დაგასუსტათ, იმიტომ რომ აქეთკენ არის გადმოხრილი. Მარცხნივ. Nu, ჩემთვის მარცხნივ არ და თქვენთან როგორ ჩანს. Ხო, აი, ცოტა აქეთკენ არის გადმოხრილი, იმიტომ რომ ნერვიულობთ, ფიქრობთ, როდის დაბრუნდება, გენატრებათ ეს ადამიანი. Მოდით ახლა ვნახოთ, აბა ის პიროვნება როგორ ჩანს. ნახეთ. ეს პიროვნება ჩანს ასეთნაირად. აი, ესე. Ეს პიროვნება ჩანს პირიქით მარჯვნივ არის გადახრილი. Ესე იგი რას ნიშნავს ეს რომ გიახლოვდებათ, ხო? Აი ეს გიახლოვდებათ. Მაგრამ ნახეთ რა პოზიციაშია ეს პიროვნება. Ხედავს რა ამ ურთიერთობას, გრძნობს რომ მისია ეს ურთიერთობა, მაგრამ უკან დაბრუნებას ცოტა არ იყოს ყოყმანოს უკან დაბრუნებაზე. Თავის ატკიება აღარ უნდა. Agar unda titkos ragats, ragats titkos mobezrda, titkos daiqala. Agar unda igives gameoreba. Მიხვდით ხო? Მაგრამ თან ენანება კიდევაც რომ მიატოვოს ეს ურთიერთობა. Აი რაღაც ესეთ მდგომარეობაშია. Მოდით შევეკითხოთ კიდევ აბა, კიდევ შევეკითხოთ. Რას გადაწყვეტს ეს ადამიანი? Რას გადაწყვეტს ეს ადამიანი? წრიული ტაროსთან პასუხი. დარწმუნებული ვარ ამ შეკითხვაზე პასუხი ბევრს გაინტერესებთ. Რას გადაწყვეტს ეს ადამიანი? 1 2 1 2 ეს ადამიანი ცოტა არ იყოს განცდებშია, ნახეთ, უნდა გაჩვენოთ. განცდებშია, რომ მას გონია, რომ დასრულდა ეს ურთიერთობა. Და აი ნახეთ მისი სინანული. Მისი სინანული აი ამ ურთიერთობაზე თითქოს რაღაცა ამაგი აქვს, თითქოს რაღაცა ენერგია აქვს ჩადებული ამ ურთიერთობაში, შეიძლება ფინანსებიც, ну რაღაცა ზრუნვა, რაღაცა მზრუნველობა აქვს გაწეული აი ამ ურთიერთობაზე. ყოველ შემთხვევაში მისი განწყობა აი ასეთნაირად ჩანს. Რას გირჩევთ თქვენ, ტარო? Აი
თქვენ ხართ ეს და აი ესე გამოიყურებით ცოტა დასუსტებული ენერგიების თვალსაზრისით ემოციურად თუმცა აკონტროლებთ სიტუაციას და იმასაც გრძნობთ რომ ეს პიროვნება დამორჩილებული ხართ ნახოთ ნახოთ თქვენ რას გირჩევთ და რომ იცით რა არის თქვენ თუ ესე გააგრძელებთ თქვენ გელოდებათ მარტოობა ნუ რაღაცა პერიოდი ყოველ შემთხვევაში ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობთ თქვენ დაკარგავთ ამ პიროვნებას თუ გინდათ რომ დაკარგოთ კი ბატონო იყავით ამ პოზიციაზე და მე ვფიქრობ რომ უფრო აი ასეთი პოზიციით თქვენ დაგარგავთ ამ პიროვნებას. ამ პიროვნებას უნდა ხართ გული წყდება, თქვენ ელოდებით მისგან ნაბიჯებს, ხო? კარგით, დავსვავ ამ შეკითხვასაც. მოკლედ აი, თქვენ მარტო ხართ. დავსვავ ახლა ამ შეკითხვასაც. მისგან ნაბიჯები და ასე დავასრულოთ აი ამ კონკრეტულ შეკითხვასთან დაკავშირებით პასუხები. მისგან ნაბიჯები. მისგან ნაბიჯები. Ese, ese amovire, ho, ese, da, kad mă odriale pe hla. Mizga nabicebi. Oțneba, oțnebiș donezia, oțnebops, ese adamiani. Picrops, oțnebops. Eh. Eh. Igo saubari, igo imedi, igo survili, jurist, erisa da ertat opnisa. Magram. Gadavidat arsulshi, tkven gaushit zalyan mishnulovani momenti, mishnulovani shansi, mishnulovani perspektiva, rom gabednierebuli qavit. Tkven ver gauptkhildit am urtiertobas, am gznobas, am siqvarls. Eset xteba. Es rat sheekhva pirat sakitkhets. Shemdegi shekitkva. Shemdegi shekitkva iqos aseti. Sad aris tkveni bedniereba? Randomnat akhlos ari, an randomnat chors ari? Ნახოთ, სად არის თქვენი ბედნიერება პირად საკითხებთან დაკავშირებით ისევ. Სად არის თქვენი ბედნიერება? Სად არის თქვენი ბედნიერება? Ნახოთ. Თქვენ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი, ნებიანი, მიზანდასახული, ჭკვიანი დიპლომატი, მაგრამ საკმაოდ ჭკვიანი ეშმაკი. სათავისოდ ჭკვიანი ადამიანი. Აგრეთვე ისეთი ადამიანი, რომელსაც უმართლებს. Ну, აი ესეთი მისტიური ცხოველია ქვემოთ, რაღაც ინტუიცია გაქვთ. Intuiția ძალიან კარგი. Pirat საკითხებთან დაკავშირებით, რაც შეეხება ამას, სამყაროდან გამოწევა ასეთი, რომ თქვენ ამ ურთიერთობას რატომ უყურებთ არასერიოზულად. Რამდენადაც თქვენ არასერიოზულად უყურებთ, ისეთივე განვითარება აქვს, გესმით? ისეთივე განვითარება აქვს იმ ურთიერთობას, იმ კავშირებს, ვისთანაც გაქვთ თქვენ. Აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები. Თქვენ სულ იბრძვით პარტნიორის შენარჩუნებისთვის. Ხან იბრძვით, ხან არ იბრძვით. Ნუ რაღაც აი ესეთი. Იცით ადვილად მობეზრება. Ადვილად გასვლა ურთიერთობიდან. Რატო? აბა ნახოთ თქვენი ბედნიერება, თქვენი დაოჯახების საკითხი თუ არის საერთოდ. Ნახოთ. Თქვენი დაოჯახების საკითხი. Წყალქვეშა დინებებში ამოვიდა მაგიც და ეს მეორე არ განიცნახეთ. Თქვენ ხართ ჩემო კარგო, აი რაღაც უაზროდ მოთამაშე. Ცეცხლსაც ეთამაშებით, ხართ სუფთასულის ადამიანი, მაგრამ რატო თამაშობთ ასე, გამაგებინეთ. Ეს თქვენი თამაში უნდა იყოს რაღაცა ზომიერებაში, ხო? Თქვენ გიყვართ თამაში ცეცხლთან. Თქვენ თქვენი გარეგნობით ხიბლავთ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელს, აი ამითი ერთობით. ეს არ არის მომგებიანი თქვენთვის, მინდა გითხრათ. Გარეგნობით არ უნდა
ხიბლავდეთ თქვენს პარტნიორს, უნდა ხიბლავდეთ თქვენი გრძნობებით, თქვენი სუფთა გრძნობებით, თქვენი სიწმიდით და თქვენი ჭკუით და თქვენი გონებით. გარეგნობით რომ მოხიბლავთ ის გრძნობა მალე ჩაივლის. გესმით? ამ ასეთ გრძნობას იშვიათად რომ კონდეს გაგრძელება. Რა იარაღითაც იბრძვით თქვენ, სწორედ ის იარაღი შეიძლება იყოს მოგიტრიალდეთ უკან. Ასე რომ გირჩევთ, აი თქვენ თქვენი თავი გონიათ მაგი. მაგი ჯადოქარი. რაღაცომღაც აი ესეთი იმედი გაქვთ საკუთარი თავის, რომ არაფერი არ გეშლება და ასე შემდეგ. ვნახოთ გაჭირის თუ არა თქვენებური ტაქტიკა პარტნიორთან, პარტნიორის შენარჩუნებასთან დაკავშირებით. ვნახოთ გაჭირის თუ არა თქვენეული ტაქტიკა. თქვენეული ტაქტიკა. აქ ჩანს სამყაროდან გამოწვევა. გამოწვევა ეს არის ცოტა არ იყოს მეორე პლანზე უნდა გადადოთ, რა იცით, აი ეს ლტოლვა, სექსუალური ლტოლვა. თქვენთვის პირველ პლანზეა. მეორე პლანზე უნდა გადაწიოთ. პირველ პლანზე გადმოწიეთ უფრო გრძნობები, მენტალური. Mentaluri siahlove, gesmit sulieri siahlove, partneri rom dagina haut rom tkven, tkventvis tavaria, ltolva, eset hocieli ltolva, is mireps imas rasat tavasopt. Meri argetrinot rom daușat avides tkvengan. Șestavazet upro meti, upro adamienuri, upro mentaluri, upro tkvianuri. Rom aripikros ambironabam rom tkventvis tavaria es, kvertchebi, sexy. Da, ai sa intimuri urtiertoba, hohtebit. Plirti, ghiquart, plirti, roca, ghiplirti, avebian, nu, zalian, ghiquart, zalian. Cuas gargat, birda, bir, ise ghiquart. Cotaricos, sakutari tavit, zalian, ghiquart, tkven, gadamet ebulat, magram, cotaricos, șestome, psas, ușvept, șestome, bit, tkveni, șestome, birașim, tgomarobs, tkveni, șestome, bimahot. Rași მდგომარეობს თქვენი შეცდომები, როგორ ხედავს წრიული ტარო. Თქვენი შეცდომები პირად საკითხებთან დაკავშირებით. Აი, ასე ერქმევა ამ ვიდეოს. Ძალიან კარგი. Თქვენი შეცდომები პირად საკითხებთან დაკავშირებით. Რა შეცდომას უშვებთ? Ნახოთ. Თქვენგან მოდის დიდი წარმატება და ძალიან საინტერესო ურთიერთობა. Იქნებ ახლა მაინც იყოთ ცოტა უფრო სერიოზულად გესმით, იმიტომ რომ ძალიან კარგი ვინმეა. Ძალიან კარგი ვინმე მოდის, ძალიან სერიოზული, ძალიან კარგი და ცოტა არ იყოს იცით როგორი, რომელიც აფასებს ქალს თავისი ჭკუა გონებით. Და რა თქმა უნდა, გარეგნობითაც, მაგრამ მისთვის უფრო მენტალური განვითარებაა მთავარი და ეს გაითვალისწინეთ. Ეს კაცი ისეთ ასაკშია, როცა მისთვის მთავარია უკვე ჭკვიანი ქალი და არა ხორცის შეძლება. Ხო ხვდებით, რასაც ვამბობ? Აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა აი ამ ჩემი დარიგების და ამ ტაროს ინფორმაციის მერე. ეს პიროვნება ჩანს, როგორც იმპერატორი. Შესანიშნავი მამაკაცი, ვაჟკაცური მამაკაცი, რომ იტყვენ კარგი პატრონი გეყოლებათ გვერდით. Კაცური კაცი. Და ნუ სიხარულით შანს აქ, მაგრამ რა ვუყოთ რომ ეს კაცი არ არის თავისუფალი? Აი. Აი ამაშია საქმე. Ანუ არ დაგავიწყდეთ ჩემო კარგო ქალბატონებო, ჩემო ლამაზებო, რომ რაც უფრო რაც უფრო წუნი, როგორ ვიცი, რაც უფრო მეც დაიწუნებთ, ამასობაში ხო წლებიც გადის, ხო? Რაც უფრო მერე და მერე გაიცნოთ პიროვნება, შეიძლება ეს შანსები შემცირდეს, ეს კარგები, კარგი მამაკაცები იქნებიან დაოჯახებულები, ხო ხვდებით? Და მამაკაცი საერთოდ უძნელდება ოჯახის მიტოვება, ეს ძალიან კარგია.
am pirovnebas, romelic aiac chans, e sari imperatori, amas avs ojahi. E clar, rugur picropt, mi-at oveps ojah, snahet, mesame pirovneba movidak. Sam kutheti. Camușta sam kutheti. Aba, nahot, aba, rașan se vega kutken, e clar, situația și ești șefhetot. Rașan se vega kutken, am situația și aia mama kacis, mopove bistuis, sudvat. Შეიძლება გული მოიგოთ, ურთიერთობაც ჰქონდეთ, მაგრამ ოჯახში იყოს ხო, თავის ოჯახში ამჯობინოს ისევ დარჩენა, ნახოთ, რა შანსი გაქვთ თქვენ, ნახოთ, რომ ეს მამაკაცი გვერდით დაიყენოთ სამუდამოდ. Ეს ნახეთ, ახლა უნდა გაჩვენოთ და მე და თქვენ ავხსნათ. Ეს ინფორმაცია. Აქ ჩანს პერსპექტივა რვიანის კვერთხები. Პერსპექტივა, რომელიც ძალიან ისე საიმედოდ ჩანს თქვენი გადასახედიდან. Რა ქნა, მაინც არ ჩანს, ხო? Ისე. Ჩვენ რო გვინდა, ნახეთ, ათიანის ხმლებია. Ხედავთ, ხო? Აი ესეთი სიტუაცია. Ამიტომ ჩემო კარგო ლამაზებო, არასოდეს არ უნდა შეიყვაროთ დაოჯახებული მამაკაცი. Ყოველთვის უნდა გახსოვდეთ, რომ დაოჯახებული მამა, მამაკაცი ყოველთვის უპირატესობას გააკეთებს თავის შვილებზე. Შეიძლება ცოლზე არ გიჟდებოდეს, მაგრამ ცოლი, როგორც ასეთი, მის ცხოვრებაში არის მეტი სიწმინდე, ოჯახის დედა, თავისი შვილების დედა. ეს არ დაგავიწყდეთ. Ასე რომ, ჩემო კარგებო, მოდით აქ დავასრულოთ ჩვენი ეს საჯარო გაშლა და დაფიქრდით, ხო? Დაფიქრდით. Სანამ გადაწყვეტდეთ, რომ ვიღაცას მეუღლე წაართვათ. Ეს ძალიან დიდი ცოდვაც არის. Და იცით რა, როცა შეგიძლიათ, რომ თავისუფალი მამაკაცი დაიყენოთ გვერდით, რატომ უნდა წამოიყვანოთ ვიღაცის ოჯახიდან, ხო? Აი, რატომ? არ გირჩევთ ამას. Მოკლედ, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, რომ მიყურეთ თავიდან ბოლომდე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, რა თქმა უნდა, თუ მოგეწონათ. Თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, ტაროსთვის, თქვენთვისაც და ტაროს არხის წარმატებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი თითოეული მოწონება. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ ამ ინფორმაციით თქვენი გრიმით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamtheloba, bednireba, kargat qopna da khvtishetsevna khonodet. Momoval shekhvedramde.